საუკუნეში ცნობილი მიწისძვრა მოხდა, რომელმაც დაანგრია სამხრეთ საქართველოს. მოვლენა შეეწირა აწურის მარიამ ღვთისმშობლის ტაძარიც, მაგრამ ეს იყო ლიტანიობის დროს და ღვთისმშობლის ხატი გამოსვენებული იყო და დასვენებული იყო გუმბათქვეშ. ნემატიანი მოგვითხრობს, რომ მთლიანად დაინგრა, განადგურდა ყველაფერი ეს, მაგრამ ხატს იქ არც ქუდი გუმბათი დაემხო და ის გადარჩა უხლებლად. კატასტროფის დამადასტურებელი არქეოლოგიური მონაპოვარიც არის. როგორც ჩანს, ეს მართლაც ძალიან მძიმე და მძლავრი მიწისძვრა იყო, რადგანაც კათედრალური ტაძრის ჩრდილოეთით გავლებულ თხრილში გამოჩნდა აუარებელი ჩონჩხი, ერთად იყო ჩაყრილი ქალი, კაცი, ბავშვი. ანუ დიდი მსხვერპლი იყო, მაგრამ აქ სხვა რამე იყო კიდევ ერთი საინტერესო. როგორც ჩანს, ამ მოვლენას სასულიერო წოდების პირებიც შეეწირენ და ერთ-ერთი ასეთი პირი სამარხის გატყრის დროს აღმოჩნდა ტიხრული მინანქრის პატარა გულსაკიდი ხატი, რომელზეც იასპის ქვაზე არაჩვეულებრივი ხელოვნებით არის გამოკვეთილი ჯვარცმის სცენა იოანესა და მარიამის გამოსახულებით. სრულიად ცხადი ხდება, რომ ქრისტიანობის პირველი ნაბიჯები, რაც დაკავშირებული არის მარიამ ღვთისმშობლის საქართველოში მობრძანებასთან, ასევე დაკავშირებული არის ანდრია მოციქულის მოღვაწეობასთან დაკავშირებით, ეს სრულ ჭეშმარიტებად შეგვიძლია ჩავთვალოთ და ვაღიაროთ და ეს ასეც არის, რომ ქრისტიანობის პირველი და მძლავრი ნაბიჯები სწორედ პირველ საუკუნეში გადაიდგა საქართველოში.